წინასწარი დაკავების იზოლატორშია გადაყვანილი ქართული ოცნების ახალქალაქის ოფისის მფლობელიც გიორგი მქჩიანი ამდრომდე დუმილის უფლებას იყენებს. სამართალდამცავები მას დოკუმენტაციის გამო ედავებიან და ორსართულიანი შენობის უკანონოდ შეძენაში ადანაშაულებენ. ოფისი, რომლის გამოც დავა მიმდინარეობს რამდენიმე თვის წინ, მქჩიანმა ქართულ ოცნებას მიაქირავა. Машин это до десяти сгадцев рянда, что не спатья, что да гадать будет там, что на бис мог кидать. У нас машин та утка с проблем без чекна. Мас як ми мукре буде пірадат районі з поліції супроси Самвел Петросяні. Це сарі чоло візяцола, терорі, опоненте біс мімат. Ма тундат ми яхцю, негеті методи біт, ма тут ми яхцю, що